სჯავრდებულთა პროფესიული განათლება, მათი სხვადასხვა სასწავლო კურსები, ძირითადად ასევე საგადასახადო საბაჟო კანონმდებლობის მიმართულებით, ამავდროულად მიკრობიზნესის სტატუსის მინიჭება. ეს ცირე შემონათვალია იმ შესაძლებლობებისა, რომელიც სჯავრდებულებს ეძლევათ შემოსავლების სამსახურსა და სჯავრდებულთა პროფესიული მომზადებისა და გადამზადების ცენტრ შორის გაფორმებული ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში. უფრო მეც არსებული შესაძლებლობებისა და ამავდროულად საომალო გეგმების შესახებ ჩვენი სტუმრებისგან შევიტყობთ თეონა შიუკაშვილი, შემოსავლების სამსახურების მომსახურების დეპარტამენტის გადამხდელთა მომსახურების სამმართველოს უფროსი და თამთა გულიშვილი, სჯავრდებულთა პროფესიული მომზადებისა და გადამზადების ცენტრის პროექტების მართვის დეპარტამენტის პროექტის მენეჯერი. გვერდებიან ბიზნეს პოსტის სტუდიაში. თეონა, თამთა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა. მოწესრიგეთ. მადლობა თეონა, თამთა, თქვენი დროისთვის. თამთა, თქვენ დავისყოთ შემოსავლების სამსახურსა და სჯავრდებულთა პროფესიული მომზადება გადამზადების ცენტრს შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს. მოგვიყევით ამ მემორანდუმის შესახებ პირველ რიგში, რა არის მისი მიზანი და რას მოიაზრებს ის, რა შესაძლებლობებს აჩენს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მინდა სანამ უშუალო თქვენს კითხვაზე გადავალ, მოგახსენოთ ჩვენი ცენტრის შესახებ ორი ოდე სიტყვით. ყურადღებით გისმენთ. შავდებულთა პროფესიული მომზადების და გადამზადების ცენტრი გახლავთ იუსტიციის სამინისტროს ერთ-ერთი სიპი, რომელიც ორი ძირითადი მიმართულებით საქმიანობს. ეს გახლავთ მსჯავრდებულთა პროფესიული მომზადება და გადამზადება და ასევე მსჯავრდებულთა დასაქმების ხელშეწყობა. ჩვენ მუდმივად თანამშრომლობთ სხვადასხვა საჯარო და კერძო დაწესებულებებთან მნიშვნელოვანი პროექტების დაგეგმვის მიზნით და სწორედ ასეთი თანამშრომლობის ფარგლებში დაიწყო ჩვენი და შემოსავლების სამსახურის ურთიერთობაც და დაიგეგმა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტი. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, 2022 წელს ჩვენს ცენტრსა და შემოსავლების სამსახურს შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი და დაიგეგმა სწავლების პირველი ეტაპი. სწავლების პირველ ეტაპზე ჩვენ 7 პენიტენციურ დაწესებულებაში განვახორციელეთ საგადასახადო კანონმდებლობის ზოგადი კურსი და ჯამში ეს კურსი გაიარა 70-მდე მსჯავრდებულმა. მეორე ეტაპი უკვე ჩვენ დავიწყეთ 2024 წლის მარტის თვეში და ამ ეტაპზეც მიმდინარეობს და ამ ეტაპზე უკვე საბაჟო კანონმდებლობის შესახებ ცნობიერების ამაღლებას მოიცავს ეს კურსი. 5 პენიტენციურ დაწესებულებაში ჩატარდება ჯამში ეს კურსი და აქაც 50-მდე მსჯავრდებული იქნება ჩართული. Ну, ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ 100-ზე მეტი მსჯავრდებული გვეყოლება ჩვენ ერთობლივად გადამზადებული და კიდევ გავაგრძელებთ თანამშრომლობას და საკმაოდ მნიშვნელოვანი რიცხვია ეს ჩვენთვის. თეონა, როგორც ვთქვით, შემოსავლების სამსახურისა და სჯავრდებულთა გადამზადების ცენტრ შორის არსებული მემორანდუმი ითვალისწინებს და როგორც ვახსენეთ, მიკრობიზნესის სტატუსის მინიჭების შესაძლებლობას მსჯავრდებულებისთვის. ერთის მხრივ ხაზი გაუსვათ და შევეხოთ, რას მოიცავს ეს შესაძლებლობა, რატომ არის იგი მნიშვნელოვანი და სტატუსის მინიჭება რა შესაძლებლობებს აძლევს ამ ადამიანებს. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მადლობა თქვენი დროისთვის, მივესალმები მაყურებელს. როგორც აღნიშნეთ, ძალიან საინტერესო პროექტია ეს და შემოსავლების სამსახურსა და სასჯელ აღსრულების სამინისტროსთან გაფორმებული ეს მემორანდუმი მიზნად ისახავს მსჯავრდებულებისთვის საბაჟო და საგადასახადო კანონმდებლობის ზოგადი პრინციპების გაცნობას, რომელიც მათ დაეხმარებათ როგორც მსჯავრდებულებს, ისე პენიტენციური დაწესებულების დაატოვების შემდეგ განახორციელონ ესეთვის ეკონომიკური საქმიანობა. შესაბამისად, უკვე 2016 წლიდან მათ შორის შემოსავლების სამსახური ახორციელებს პენიტენციურ დაწესებულებაში მსჯავრდებულებისთვის მიკრობიზნესის სტატუსის მინიჭებას. ეს მნიშვნელოვანია მსჯავრდებულებისთვის და საჭიროება დადგა იმ დროს, როდესაც სასჯელ აღსრულების დაწესებულებამ მისცა შესაძლებლობა მსჯავრდებულებს, რომ შეექმნათ ხელნაკეთი ნივთები, გადაამზადოს შეექმნათ ხელნაკეთი ნივთები და ეს მათი ხელნაკეთი ნივთების რეალიზაცია მოეხდინათ შემდგომ. შესაბამისად, როდესაც რეალიზაციაზე არის საუბარი, იქ დგება საგადასახადო ვალდებულებები და საგადასახადო კოდექსი იძლევა შეღავათიანი დაბეგვრის რეჟიმით სარგებლობის შესაძლებლობას და ამ შემთხვევაში
შემთხვევაშიც მიკრობიზნესის სტატუსი იყო სწორად ზუსტად მორგებული შავრდებულებისთვის ის დაბეგვრის რეჟიმი, როდესაც მათ არ მოუწევდათ გადასახადების გადახდა, აი ამ მათ მიერ რეალიზებული ხელნაკეთი ნივთებიდან და შესაბამისად მიკრობიზნესის სტატუსის მინიჭება ხორციელდება 2016 წლიდან. როგორ უნდა მიიღოს მსჯავრდებულმა ეს სტატუსი, ასევე საინტერესოა, ზოგადად ნების მაგალითად მე რომ ავიღო, რამდენადაც ვიცი, ფასიანია ეს მომსახურება. მსჯავრდებულების შემთხვევაში თუ უწევთ მათ რაიმე თანხის გადახდა და ამავდროულად ვის შეუძლია მიიღოს და როგორ უნდა მიიღოს მსჯავრდებულმა ეს სტატუსი? კი, ახ, მოგახსენებთ. მიკრობიზნესის სტატუსის მინიჭება მთავრობის დადგენილებით ნამდვილად არის ფასიანი მომსახურება, თუმცა შემოსავლების სამსახური მისი კომპეტენციის ფარგლებში უფლებამოსილია, რომ გაათავისუფლოს პირები და სწორედ ასეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული შემოსავლების სამსახურის მხრიდან და როდესაც სასჯელ აღსრულების დეპარტამენტში ხორციელდება ვიზიტი შემოსავლების სამსახურის თანამშრომლების, აი ამ პირების მიკრობიზნესის სტატუსის მინიჭება ხორციელდება მომსახურების საფასურის გადახდის გარეშე. თვითონ უშუალოდ პროცესს რაც შეეხება მიკრობიზნესის სტატუსის მინიჭება, მოგეხსენებათ, რომ შემოსავლების სამსახური ელექტრონული სერვისების განვითარების კუთხით საკმაოდ წინ არის და ელექტრონულად ხდება მათი რეგისტრაცია, ფიზიკურ პირად ხდება გადამხდელის აღრიცხვაზე აყვანა ელექტრონულად შემოსავლების სამსახურის ვებგვერდის მეშვეობით. ამის შემდეგ ინიჭება პირს მიკრობიზნესის სტატუსი, გადაეცემა სერტიფიკატი, რის შემდეგაც მას შეუძლია განახორციელოს მისი საქმიანობა და მის მიერ დამზადებული ხელნაკეთი ნივთების რეალიზაცია. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ასევე განემარტებათ ხოლმე მსჯავრდებულებს, რომ მათ ეს სტატუსი რა თქმა უნდა უნარჩუნდებათ სასჯელ აღსრულების დაწესებულების დატოვების შემდეგაც და ეს ეკონომიკური საქმიანობა მათ შეუძლიათ განახორციელონ თავისუფლების მოპოვების შემდეგაც. დაუბრუნდები თამთას, ისე თამთა თეონა მახსენა კიდეც ის ასე თქვა შეავლებული, რომლებიც დაკავებულები არიან ამ საქმიანობით. ძალიან საინტერესო იქნება გარკვეულ ციფრებსაც შევეხოთ, რამდენი ადამიანია ამ საქმიანობით დაკავებული ამ ეტაპზე ხელნაკეთი ნივთების დამზადებით და ზოგადად ინტერესი როგორი არის ამ მიმართულებით. კი ბატონო, დასაწყისში როგორც აღვნიშნე, ჩვენ გვაქვს ორი მიმართულება: პროფესიული გადამზადება და დასაქმების ხელშეწყობა. ჩვენ დასაქმების მიმართულებით არაერთ პროექტს ვახორციელებთ. ეს არის აგრო მიმართულებით, მაგალითად სხვადასხვა პენიტენციურ დაწესებულებაში გვაქვს ჟოლოს, მარწყვის ბაღი, ლოკოკინის ფერმა და სხვა, სადაც დასაქმებულები არიან თვითონ მსჯავრდებულები და ასევე დასაქმებას როდესაც ვეხებით, ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რაც შეიძლება გავიხსენოთ, არის მაღაზია რემარკეტში დასაქმებული მსჯავრდებულები და ასევე ყოფილი პატიმრები, რომლებსაც შესაძლებლობა ეძლევათ, რომ მათი დამზადებული ხელნაკეთი ნივთები განათავსონ ამ მაღაზიაში, რომელიც მინისტრის ინიციატივით დაფუძნდა, 2022 წელს გაიხსნა ამერიკის საელჩოს ხელშეწყობით და ყველა მსჯავრდებულს, რომელსაც აქვს სურვილი და რომელიც ამზადებს გარკვეული ტიპის ხელნაკეთ ნივთებს, შეუძლია რომ ჩვენს მაღაზიაში განათავსოს და მიიღოს შესაბამისად შემოსავალი. ამ კუთხით შემოსავლების სამსახურის მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან შესაძლებლობა მოგცა მიკრომეწარმედ რეგისტრაციამ, რომ მსჯავრდებულებმა ისარგებლონ დაბეგვრის შეღავათიანი რეჟიმით. როგორც უკვე ქალბატონმა თეონამ აღნიშნა, მსურველი მსჯავრდებულები რეგისტრირდებიან მიკრომეწარმედ და ისინი საშემოსავლო გადასახადს აღარ იხდიან. ამ ეტაპისთვის დღეის მდგომარეობით მაღაზია რემარკეტში 180 მსჯავრდებულია დასაქმებული, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი რიცხვია. კი ბატონო, 180 ადამიანი უკვე დასაქმებულია, სხვადასხვა ჩვენს ეთერში ქონდა სიუჟეტი იმ ხელნაკეთი ნივთების შესახებ, რომლებსაც ეს ადამიანები ამზადებენ. პრინციპში პაატას კითხვის ნარატივს გავაგრძელებ მეც. მას შემდეგ რაც ამ ადამიანების რიცხვი გაიზარდა, ინტერესი რამდენად გაზრდილია არა მხოლოდ ხელნაკეთი ნივთების დამზადების მიმართულებით, აქ გავაერთიანებ ყველაფერს, მათ შორის იმ მემორანდუმის ფარგლებში, რაც შემოსავლების სამსახურთან არსებობს და ხდება მათი გადამზადება, თუნდაც იგივე საბაჟო და საკანონმდებლო მიმართულებით. აი, ჩართულობა პატიმრებს რამდენად მსჯავრდებულების რამდენად მაღალია და ის შესაძლებლობები, რასაც ისინი ხედავენ, რამდენად უბიძგებს მათ, რომ ახალი ადამიანები ჩაერთონ უფრო აქტიურად. დიახ, რა თქმა უნდა, როდესაც ჩდება ესა თუ ის შესაძლებლობა, ინტერესიც უფრო იმატებს. ამ შემთხვევაშიც ჩვენ, როდესაც შესაძლებლობა გვეძლევა, რომ სხვადასხვა ორგანიზაციების, სხვადასხვა კერძო და საჯარო დაწესებულებების დახმარებით შევთავაზოთ მათ სხვადასხვა სასწავლო კურსები, პროფესიული გადამზადების კურსები, როდესაც ადამიანს აქვს მეტი ცოდნა, უნდა რომ
ეს ცოდნა გადაიტანოს პრაქტიკაში. ამაში უკვე გვეხმარება პენიტენციური დაწესებულებები და გარკვეულ ნაწილში და თითქმის უმეტესობაში არსებობს ის ინფრასტრუქტურა, რომ მსჯავრდებულებმა ადგილზე გააკეთონ, თუნდაც ხელნაკეთი ნივთებიან დასაქმნენ. შესაბამისად, როდესაც ხედავენ შესაძლებლობას, რა თქმა უნდა, მათი რიცხვი უფრო და უფრო მატულობს. თუ ჩვენ დაუბრუნდებით იმ რიცხვებს, რაც დასაწყისში ძვახსენეთ, რომ ამ კურსში, რომელიც შემოსავლების სამსახურთან ერთად განვახორციელეთ, 100-ზე მეტი მსჯავრდებული ყავს უკვე დღეის მდგომარეობით გადამზადებული, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩართულობის დონე და დაინტერესება ნამდვილად მაღალია. Да, მინდა რომ თქვენი ეთერი თვისარბგებლო აქვე და მადლობა გადაუხადო ჩემი ცენტრის და ჩემი ცენტრის ხელმძღვანელის ქალბატონი თამთა დემურიშვილის სახელით შემოსავლების სამსახურის თლიან გუნდს, რომლებიც ჩართული იყვნენ როგორც ორგანიზების ნაწილში, ასევე განხორციელების ნაწილში და დიდი მადლობა მათ. კი ბატონო, თეონა, თქვენ ახსენეთ, რომ პროგრამა 2016 წლიდან ხორციელდება. ძალიან საინტერესოა ამ დროის განმავლობაში რამდენმა მსჯავრდებულმა მიიღო მიკრობიზნესის სტატუსი, ბიზნესმენის სტატუსი და აქვე საინტერესოა სხვა ეკონომიკური აგენტების მიმართულებით სხვა სტატუსის მიღების საშუალებას თუ აქვს და სტატუსის ცვლილებასთან დაკავშირებით თუ ყოფილა შემთხვევები. აი ამ პერიოდის განმავლობაში 2016 წლიდან დღემდე მიკრობიზნესის სტატუსი მინიჭებული აქვს 166 მსჯავრდებულს და საქმიანობის ცვლილება განხორციელდა 12 მსჯავრდებულთან მიმართებაში.